ძალიან მალე დამთავრდა რაღაცას ველოდი ის რაღაცა თორმე მოხდა და მეორე ჯერ აუცილებლად უნდა ნახო ის დავიჭირო რა იყო ის მთავარი და არა და მთავარი მართლა იყო უბრალოდ გამეპარ რაღაცის რაღაცა ემოციაში ჩამაგდო და იმდენად ამ ემოციით და დავიფარე რომ მთავარი გამეპარა რაღაცის უკეთესის როგორ ვთქვა და უკეთესის მოლოდიშები და ეს უკეთესი თორმე მოხდა ისე მოახდინა საქართველოს გამომება ისე მართლა იყო ნამდვილად რაიო გამომება თეატრი მიდოდა და სინამდვილეში